ალო? ალო. ნიკო. ალო. ჰოუ. ალო. ნიკო. ესე მე ლაპარაკე კერძე რომ გელაპარაკა. მე გივიზიარებ, რომ ხა არ გვინდა შეშინება ჟურნალისტების კოლექტივის. ერთ-ერთი წამუშავე ყველა სათითაოდ რო გაითვალისწინო, რომ მაგას წავემუშავები და რო იძახს, რომ მე რევოლუცია მინდა. არა, მაგას წავემუშავები. მაგას ყველას აუცილებლად რომ ყველას გაყრია სათითაოდ. გაახსენე მე შენ რა თემური რო დავიბარო ჯანაშია და ვთხოვ ამ დაცვის ორგანიზება, იმიტომ რომ ექსპერტიზა მე არა მაქვს მაგაში და თემური შეძლებს, ხო არ არის პრობლემა? თემური პრობლემა არ არის, მაგრამ მან ყველაზე სწორია, ვინც ყოფილი სპეცრაზმელები არიან და იციან როგორ უნდა დაიწყოს თავი. ხო არის ჩემთან თქვენი დაცვა, ყველა ჩემი დაცვა ეგენი არიან. ხო, მაგრამ ეგენი დაცვის თანამშრომლები არიან, მაგას სპეცრაზმელთან დაცვა არ იციან. აა და ეს სპეცრაზმელები საიდან მოვიყვანო მე ნაცებს ვთხოვო რომ დამაკავშირონ? გივი მიცის, ხო იცნობს ხო? აა, ოკეი, კაი. და მაგათ სათითაოდ განუმარტე რა, რომ ყველას დედას გეუტინებენ გაყრია. ყველა გონია ვინმეს რომ რაღაცა. ოკეი, კაი, მაგას განუმარტავ. შენ თემურის მიწერე გეხვეწები რომ დაუძახებ მე.